ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. დაცულია თუ არა ბავშთა უფლებები საქართველოში? სამხრეთის კარიბჭემ ადგილობრივები გამოკითხა. ბავშვები დაცულია, ნაწილობრივ არ არის მხოლოდ. აუცილებელია, რომ ბავშვები უპატრონოდ არ დარჩეს. სახელმწიფომ გაიღოს განსაკუთრებული თანხები, რომ ბავშვებს აუცილებლად მკურნალობისა და შენახვის საშუალება ქონდეს. ეს ჯერჯერობით ვერ ხედავ. ამ რეგიონში, მაგალითად, აი კალგად გაწყობილი ბავშვთა სახლი, რომელსაც შეუძლია ღირაბი სიღარიბის გამო ბავშვს ვერ ინახავს და ჩააბაროს და კვირაში ერთხელ მივიდეს სანახაო წამოიყვანს, როგორც ადრე იყო, როგორც ინტერნეტებს ვარქმევდი დღეღამური ყვებით, ეს არ არის. ჩემი აზრით სრულყოფილად დაცული არ არის ბავშვთა უფლებები. უფრო მეტი ბავშვია ძნელად სწავლობს, არ აქვს იმის საშუალება, რომ ისწავლოს, არ აქვს კომპიუტერი, არ აქვს და ასე შემდეგ რა. აი მაგაში უფრო მეტად მაგაში ირღვევა მათი უფლებები, რომ არ ეხედება პატარა ახალგაზრდებს, რომლებსაც უნდა ქონდეთ ყველაფერი თავიანთი განათლებისთვის, რომ გაიზარდონ განათლებულები და გამოადგენ თავიანთ ქვეყანას. კი, ნამდვილად არის ბავშვების უფლებები დაცული. მე რამდენადაც ხედავ, კი. რა თქმა უნდა დაცულია ახლა მითუმეტეს, ბავშვები უფრო დაცულები არიან ამ თუნდაც ახლა დღესდღეობით. ძალიან კარგად გრძნობენ თავს, აქვთ იმ საშუალება, რომ აძლევენ იმ საშუალებას, რომ გაერთნონ, გააკეთონ ის, რაც მისთვის მათთვის გასახარებელი და აუცილებელია. კი, დაცულია რა თქმა უნდა. ბავშვებს უფრო უნდათ ისეთი, ვთქვათ, გასართობი ატრაქციონები, რაღაცები, რომ ამ დღეს გაერთონ. მე მგონი კი დაცული არის ჩემი აზრით და უკეთეს იქნება თუ უფრო დაიცავენ კიდე ბავშვების უფლებებს.